სამქალაქო ჩართულობის ცენტრი შეშფოთებას გამოთქვამს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება 15 აპრილს გადაცებულ ტევისამი ჟურნალისტებს. მოგეხსენებათ, მათი დაკავება რუსი სამხედროების მიერ განხორციელდა ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის საზღვართან. ასევე გავრცელდა ინფორმაცია, რომ ცხინვალის ციხეებში ასევე იმყოფება 7 საქართველოს მოქალაქე. ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას და ევროკავშირის ამ დაუკვირვებლო მისიას, რომ ეს ადამიანები დაუყოვნებლივ იქნას გათავისუფლებულნი. ასევე გვინდა აღვნიშნოთ, რომ ამ ადამიანების ჯანმრთელობაზე და მათ სიცოცხლეზე პასუხისმგებელი არის რუსეთის ფედერაცია, რადგან ისახდენს ამ ტერიტორიის ოკუპაციას და მხოლოდ მას აქვს კონტროლის განხორციელება, მხოლოდ ისახდენს კონტროლს ამ ტერიტორიაზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ როგორც საქართველოს ხელისუფლებას, ისე ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას მოუწოდებთ, რომ უმოკლეს დროში იქნას შეთანხმება მიღწეული იმასთან დაკავშირებით, რომ გათავისუფლდნენ ეს ადამიანები და დაუბრუნდნენ თავიანთ ოჯახებს. მადლობა.